მეგობრებო, დღეს დაგიბრუნდითო, ოღონდ მეგობრებო, მე არ ვიღებ ჰარდქორს და დღეს უნდა გასწავლოთ, ვინც არ იცით მაინკრაფტში ნეზერაიტის არმორის დამზადება როგორ უნდა. პირველ რიგში უნდა გააკეთოთ ნეზერის პორტალი და უნდა გადახვიდეთ ნეზერში. ნეზერში რომ გადახვალთ მეგობრებო, აი ეს უნდა გადახვიდეთ. აი ამნაირი ბლოკები უნდა მოიპოვოთ რა. თორე ბლოკები რა, თუ მიწა რა, როგორ მიწა არის და ეს ამას ხომ მოიპოვებთ. უნდა გადახვიდეთ ესე survival-ზე. წერაქვი არა მაქვს, წერაქვი არა მაქვს. აი ესე უნდა მოჩეხო. და ვინც შეხვალთ და მოჩეხავთ, პირდაპირ აი იქ არ დაგიგდებთ, უნდა შეხვიდეთ და აი დააგდო. დააგდო რა. უფრო სწორად კი არ დაიგდო, მაგრამ ნუ ახლა გამახსენდა მეგობრებო, დაგჭირდებათ წერაქვი. გადავიდეთ ისევ კრეატივში. წერაქვი დაგჭირდებათ. ახლა გამახსენდა, მით დამავიწყდა უცებ. იმიტომ რომ ხელით რომ მოჩეხოთ, რატომღაც არ გიგდებთ და არ ვიცი რატომ უნდა გქონდეს ნებისმიერი წერაქვი, მე დაიმონდის წერაქვს ავიღებ. დაიმონდის წერაქვს დიდი უფრო კარგად ჭერის, მაგრამ მარტივად იჩეხება ეს ბლოკი. ხო და ეს უნდა მოჩეხოთ. შეხვიდეთ აქ და აი ეხლა დაგიგდოთ. აი იმის შემდეგ ისევ გადმოხვიდეთ. მერე ისევ უნდა გადახვიდეთ, არა მოიცა, არა, არ თუ კრეატივში გადასვლა არ მინდა. შეხვიდეთ, აი ამნაირი უნდა შეხვიდეთ, ამნაირი უნდა დაკავთოთ. ამნაირი ისა რა, სკივრი, თუ ჩესტი, თუ რაც ქვია. აი იქ შეხვალთ. ჯერ აი ეს უნდა გადმოიტანოთ კრეატივიდან. ეს როგორ იკრაფთება არ ვიცი, მაგრამ კრეატივიდან ჯობია გადმოიტანოთ. ეს უნდა გადმოიტანოთ კრეატივიდან. მერე სიტყვაზე ვამბობ. უნდა გადმოიტანოთ მერე რავი, აი ესე. აქ უნდა შეხვიდეთ, უნდა გადმოიტანოთ ეს დაიმონდის აბჯარი. მერე აქ აი ეს ჩადოთ, ეს აქ ჩადოთ და მერე დაგჭირდებათ აი ეს. ეს დაგჭირდებათ და სიო. ძალიან ისეთი ის არის რა. ძალიან მაგარა, აი მე მაქვს დაკრაფთული, აი უყურეთ. გადავიდი ახლა მეგობრებო და განახებთ როგორი არის და ძალიან მაგარი არის, ცალკე ხმალიცა მაქვს, მოიცა ფარი მაქვს? ო, ფარი ხო არა, ფარი მქონია, მქონია. ფარის ესე დავდოთ და ნახეთ პროსტო მეგობრებო. რა მარტივად ავკლავ ყველაფერს. ეს ნახე. განახებთ კიდე მეგობრებო. აი ენდერმენზე მოდით მეგობრებო. ენდერმენი მოდი აქ. აი ძალიან ცოტას მაკლებს. ჩვეულებრივ აბჯარში ენდერმენი ძალიან ბევრს აკლებს. აი ჩამოვწიოთ ჩვეულებრივ. ობობას კლავს ერთ დარტყმაში. და გოლემი აქ არსად არ არის? მოიცა გოლემსაც მოვუძებნიათ, ნახეთ მეგობრებო. რა ძალიან მარტივად კლავს გოლემს. გოლემი აქ ვერსად ვერ ვიპოვე ნეტა გოლემს. მაგრამ ნუ ზომსაც. 28-ში. წაპა სიო, მკვდარია. გოლემი აქ ხო სადღაც ეს მოდი ჯობია გოლემს დავასპავნებ მეგობრებო. კრეატივში გადავიდეთ. შევიდეთ აქ. მოვძევნოთ გოლემი, აი გოლემი ეს არის მე. გადავიდეთ ისევ სურვაივალზე. ცოტა ავიმატოთ ეს გულები. და ნახეთ მეგობრებო. რა მარტივად კლავს. ნახევ სიო უკვე მოკლა. ყველაფერს ძალიან მარტივად აკლავს და ძალიან მაგარი ის არის რა აბჯარი და გამოგადგებად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერიც არის. ნუ აქ შეგიძლიათ დაკრაფთოთ მეგობრებო წერაქვით შეგიძლიათ და შვიდით შეგიძლიათ და მეტი სიახლეებით გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ვიდეო. აქ დაგემშვიდობებით მეგობრებო.